მეგობრები, ქრომოსომებს არ ითვლიან დაუნის სინდრომის მიმართ მსოფლიო სოლიდარობის დღეს ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაცია შეუერთდა. სოლიდარობის მიზნით გუბერნატორმა პაატა ხიზანაშვილმა ორგანიზაციის პარტნიორობა თანასწორობის წევრებთან ერთად ფოტოები გადაიღო და აღნიშნა, რომ არა მარტო ქვემო ქართლის რეგიონში და საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ადამიანები თანასწორ უფლებიანები იყვნენ. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე 21 მარტს 2011 წლიდან აღინიშნება. ჩვენ ვერთებით იმ პათოსით, რომ მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს და ჩვენთან ერთად სოლიდარობას გამოხატავს ასევე საქართველოს ჯიუჯიტსუს ფედერაციაც. მისი წევრები არიან ყველა მოსული, რათა მთლიანად ერთად, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, მთლიანად ერთად გამოხატოთ სოლიდარობა და დავიწყოთ მუშაობა იმაზე, რომ ჩვენ ადამიანები ყველა თანასწორნი ვართ და აბსოლუტურად ყველას უფლება მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული. დღევანდელი სოლიდარობის აქცია დაკავშირებული არის 21 მარტთან. 21 მარტს აღინიშნება დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე და ჩვენი აქციით გუბერნიასთან ერთად უერთდებით დღეს მსოფლიო სოლიდარობას. მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს, უთვალავი ფერადი წინდა და ეს ორიგინალურად ფოტოსესიით გამოვხატავთ ჩვენ სოლიდარობას დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების მიმართ.